თავისი ინტერესით, თავისი აი ესეთი წვით რომ მიდიან. ნიკოლა მრავალწლიანი მოგზაურობის შემდეგ შექმნა მსოფლიო მოქალაქემ ნიკოლოზ ბარტყულაშვილმა. ეს წიგნი ნამდვილად პიონერული ესეთი განაცხადია. რაც ყველაზე მთავარია ფიქრის ძალა. და ჩინურ ჰოროსკოპებს, გაღიმებას, დადებით სიტყვას. ეს წიგნი იყოს, ესე ვთქვათ, გამაღვიძებელი ადამიანის. ანუ ჩვენ ასტროლოგიური ცენტრი ვეცდებით აუცილებლად იმას, რომ ევროპული და აზიური ჰოროსკოპები, ინიანი, სტიქიები. კომიქსის პრეზენტაცია, რომელიც ბიბლუსში შედგა, მოიცავს მზეს, ევროპულ და ჩინურ ჰოროსკოპებს, ფსიქოლოგიას, სტიქიებს, ინ-იანსა და ენერგიებს. ამ ყველაფრის გამაერთიანებელი ფორმულა მრავალწლიანი მოგზაურობის შემდეგ შექმნა მსოფლიო მოქალაქემ ნიკოლოზ ბარტყულაშვილმა. მზეს, მთვარეს, ვარსკვლავებს, ადამიანებს, თითოეულ გაღიმებას, დადებით სიტყვას, ერთმანეთისათვის გადაცემულ სხვადასხვა ენერგიას დიდი მნიშვნელობა აქვს. ასტრონიქსის ფორმულის მიზანი ემსახურება იმას, რომ ადამიანმა უფრო ადვილად შეისწავლოს საკუთარი თავისა და გარშემომყოფების ფსიქოლოგია, რათა უფრო მარტივი და ჰარმონიული იყოს მათი ცხოვრება. მისასალმებელია ეს, რომ ბატონმა ნიკამ ინიციატივა გამოიჩინა და სწორედ ესეთ საღამოს ჩაუყარა საფუძველი. ეს წიგნი ნამდვილად პიონერული ესეთი განაცხადია, რომელმაც აუცილებლად უნდა პოვოს გაგრძელება და უნდა მიება სწორედ საქართველოში არსებული აი იმ ასტროლოგიის თემასთან დაკავშირებით ის ინფორმაცია, რაც გვაქვს. შეიძლება ეს მოხდეს, ეს წიგნი იყოს, ესე ვთქვათ, გამაღვიძებელი ადამიანის. ანუ ასტროლოგიის მიმართულება მთავარი ის არის, რომ არ იყოს დამოკიდებული ასტროლოგიაზე, არამედ იყოს, ესე ვთქვათ, მიიღოს ის ინფორმაცია, რომელთაც შეიძლება მან მიაღწიოს წარმატებებს. ჩვენც ასტროლოგიური ცენტრი ვეცდებით აუცილებლად იმას, რომ მსგავს საღამოებს ჩავუყაროთ საფუძველი და თუ ვითამაშობთ ასევე ნიკასთან ერთად, იქნებოდა ძალიან კარგი. ძალიან კარგი საღამო იყო დღეს, ძალიან კარგი წამოწყება არის, რაზეც ნიკამ ილაპარაკა, რომ შევხვდეთ, გავუზიაროთ ერთმანეთს აზრი. საერთოდ მიხარია, რომ ასეთი ახალგაზრდები არსებობენ, რომ თავისი ინტერესით, თავისი აი ესეთი წვით რომ მიდიან, ნულიდან იწყებენ და თავისით რომ მიდიან, აი რაღაც ცოდნამდე, რაღაც სამყარო საიდუმლოებამდე. ასტროეზოტერული ცენტრი აუცილებლად გაუჭერს მხარს ამ წამოწყებას. დღევანდელი საღამოთი მე ძალიან კმაყოფილი ვარ. იმედია, რომ აი ეს წამოწყება უფრო დიდად გაიზრდება და უფრო პოპულარიზაცია მოხდება არა მარტო ასტროლოგიის, არამედ ზოგადად აი ასეთი ცოდნის. ასტრონიქსის ფორმულა არის ჩემი შექმნილი, გაერთიანებული მაქვს რელიგია, ენერგეტიკები, ევროპული და აზიური ჰოროსკოპები, ინიანი, სტიქიები და რაც ყველაზე მთავარია ფიქრის ძალა. და მე ამ პატარა წიგნში მოვათავსე ცოტ-ცოტა ყველაფრის აზრი.